ჩემო, ანუ წლები მინდოდა ამისი წლები მინდოდა ამისი თქმა. და თავიდანვე disclaimer-ი, არანაირი ჰეითი, არანაირი ზიზღი, სიძულვილი, კრიტიკა, რაღაცა დამცირება, მანკიერება, არაფერი ეგეთი, უბრალოდ აი ბიჭები. 24 წელს გადაცილებული, 25 წლის 20 მუტრუკები რა, ბრეკეტებს რო ისვამენ. ეგ რა ტრაკობა არის? სერიოზულად ეგ რა ტრაკობა არის? არანაირი ჰეითი რა თქმა უნდა, მაგრამ ეგ რა ტრაკობა არის? ანუ თუ რაღაცა ის არ ხარ, კვაზიმოდო არ გაქვს პირში ან რამე ეგეთი, წავიდა ეგ ასაკი, უნდა მოგესწრო ჩემო კარგო. უნდა მოგესწრო, სწორი კიჭები რო უნდათ რა. 25 წლის ტრაკებს, სწორი კიჭები რო უნდათ. გამართული ამაში დალაგებული კიჭები. თქვენ ტრაკებო წავიდა ეგ დრო. მორჩა წავიდა. მოასწარით ეგ თინეიჯერობაში. მაქსიმუმ აი გაწიე, გამოწიე 21 წლამდე. მაგრამ როცა ხარ 25 წლის ტრაკი და თანხმდები ხელს აწერ იმაზე, რომ ორი წელი პირში რაღაცა ის უნდა გედოს, სხვა რამესაც ჩაიდებ. დამიჯერე. ესეთი ამბავი რა და ქართულ კინემატოგრაფიაზე ვერაფერს ვერ გეტყვი, იმიტომ რომ რაღაცა უნდა იყოს, რომ რაღაცაზე რაღაცა თქვა. და მე მილიონჯერ ვთქვი, რომ დღეს რაც ხდება, ეგ არის სააზიზღრობა. გულის ამრევი რაღაც ხდება. რა არის პოპულარული რა? ანუ წარმოიდგინე, რომ ხარ ადამიანი, ვისაც შეუძლია რომ ფილმი ან სერიალი გადაიღოს. გაქვს წვდომა რესურსებზე, ყავს ხალხი, ვისაც ჩართავს საქმეში და როცა ხარ უნიჭო, ნული კრეატივი, ნული შემოქმედებითობა, ნული ის, ნული ეს, რას აკეთებ მაგ დროს? მოდი იყოს ჩვენი ქართული რეალობის სატირა. მოდი აი გავაშარჟოთ აი ეს რაც ხდება რა, იმიტომ რომ აი ეს რეალობა არის რა. და ვინმე რო გვეტყვის აი ეს ძღრენი რატომ გადაიღე, ვეტყვით რომ იმიტომ რომ აი ეს ასეთი არის ქართული რეალობა. და ჩვენ აი ამ რეალობას გამოვხატავთ. მაგ დროს გინდება რომ მოკლა რა ადამიანი, მაგ დროს გინდება რომ 20 წლით წახვიდე ციხეში. სერიოზული ცდუნება არის. როგორ არ უნდა იყო მორცხვი? ამაზე წლებია უკვე ერთი და იგივე პასუხი მაქვს. როცა ადამიანს ხალხს უყურებ, წარმოიდგინე რომ ეგენი არიან სოციალურად დაუცველი ადამიანები. და მორჩა. უკვე ნაკლები მორიდება გაქვს. ყველას ვისაც შეხედავ, ხო არაა ის, რომ შიშველი წარმოიდგინე ხალხი და აღარ გექნება, აღარ იქნები მორიდებული. არა, წარმოიდგინე რომ შენს წინ არიან სოციალურად შეზღუდული, სოციალურად დაუცველი ადამიანები, რომლებსაც მთავრობამ თუ აღმოუჩინა, რომ სახლში ტელევიზორი მაინც აქვთ, რომელიც დიდ ტრაკა არ იქნება, რომ ეგრევე მოუხსნიან სოციალურ დახმარებას. აი ეგრე დააკვირდი ადამიანებს. სოციალურად დაუცველი ერთი, სოციალურად დაუცველი მეორე. მოქმედებს. წლებია ერთი და იგივე რჩევა მაქვს. რამდენჯერ გავიმეორო. სანამ შეიგნებთ. როგორ დამაგვიანდა, ბევრს დავაკლდი. ბევრს კი არა, მთელ ცხოვრებას დააკლდი, ანუ.